ხაზო ორი დღე ქალი შენახავს ჩემ ოჯახში და კაციც რო კოკინებს და კატას უნდა მიმიხედო. ეხა დაგიწერ მე შენ კატას რა უნდა გაუკეთო რა. რა უნდა დაგავიწყდება კაცო ეხა ხო ვიცი არა? რა შემოხვა დაიწყებ ბოდიას დაგავიწყდება. მოტა მე მიკანახე შენ რა. რატო ვერ დავწერ მე? შენ პოჩერპი არ მომწონს. კომუნისტების უნდა გაქვს ნასწავლი. რა ვიცი შეიძლება ვერ წავიკითხო. მიდი მითაწე რა ქვია. რა ვერ ახარ შენ ხასიათზე ხო? რაღაც ხასიათზე არა ვარ დღეს. მოდი ხა. აი მე ნახე ხასიათზე უკვე მოვედი. დამაზოს ჟურნალი. აი აჰა აჰა იქ მოხვიდე აჰა. აჰა მიდი ჭამე. ორევები. ბაუნტი? არ იყო ბაუნტი, მიდი რაც მოიტანეს. შენ არა თქვი ნაჩუქარი მას თბილი არის იმჯებაო. ტიქსი იცი გამოხდა. ხალხი კომენტარებში კეთო ტიქსები ვითახათო. მაგიტო მაქვს. მიდი. პირველი. წყლის გამოცვლა. რის წყლის გამოცვლა? სადაც? კატის წყლის გამოცვლა. დასალევი წყლის გამოცვლა. წყალი. გამოცვლა დაწერე. დებილი ხო არა ვარ, კაცო, წყალზე მიხვდები, უნდა გამოვცვალო, მაგრამ ვერ სხვა. საჭველი. მეორე. საჭმელი სხვადასხვა ხო აქვს თუ ერთ საჭმელს? ერთ საჭმელს. პური რამე ლავაში. პური არა, ბიჭო, რა პური, თავის საჭმელი აქვს. საჭმელი. მესამე. დავარცხნა. რა დავარცხნა? ეხლა ორი დღე შო. ორი დღე თუ არ დავარცხნე, იმენა მოხდება. არა, თაზო, დავარცხნ, ბეწვი აქვს, კაი, მოვლილი და ეხლა რატო გინდა რომ გავუფუჭო? რა მოხდა? დაასვამ და დავარცხნი. შო წახვალ დავარცხნე, რო ჩამოხვალ დავარცხნე. ორი დღე არ სუშვერის, თუ მიჩოული ყავს. მიჩოულია, უნდა დავარცხნო. ერთ ორს გადავუსვებ, კარგი, დავარცხნა. ტუალეტის გაწმენდა. რის ტუალეტის გაწმენდა? კატის. კარგი, ახლა იყოს კატი ღარ მაწმენდინო ჩოთკით. ჩემს დიაფრაგმას როგორ კუკლებს რო კრეფოს. მე მაგას ვერ გავაკეთებ. შემდეგი. მედი რა ეგ არის. აა ეგ არის ხო, კაი, ხა დავარცხნაც შეიძლება წყალს დაუსხავ საჭმელი, დავარცხნაზე ვიფიქრებ თუ დამევასა და გატვრინა გადაუსვე და იქ კურკლებს ვერ წამოკრეფო. რატო? არა, არა. ლოკოკინა. ლოკოკინას ესე იგი ძველს ფურცლებს ამოუღებ სალათისას. არ ჭამენ ბოლომდე? თუ არ იქ თუ დარჩენ. ხაში რომ მიუწიო და ხარი ჩაუყარო? არა, ის დალპება მერე. ანუ საჭმლის შეცვლა. ხო, ან იქ მექნება კიტრი, სალათის ფურცელი და ან ერთ დაუდებ, ან მეორეს. გარეცხავ კარგად. სუდელებში შევაზავო თუ? არა, გარეცხავ კარგად, დადებ და აი ეს არის კალცი, დაფშნილი კალცი, ამას მოაყრე ზევიდან და ეს დაუდებ. თუ დაყარე რა კალცია თუ მალცია? ხო, გადაყარე. კალცია ეს აყვავს. ფოთოლზე, ფოთოლზე. ფოთოლზე უნდა მოვაყარო? ხო. საჭმელზე, ანუ დავწერო მე. ხო, რამე თუ ექნება, იქ კიდე გასაწმენდი ამოუწმინდა ქვიშას. კალცის მოყრა. თუ მაგასაც არ ამოუწმინდა ქვიშას. კარგი, მე მესამე კიდე უნდა წყალი ხო რა გადავალო კოკინებს არამე. არა, რა წყალი უნდა გადავალო. გამოშვება გასეინება ხო უნდა ის ვიდო. ეგ არის. ხო. აჰა. ეხლა გავიაროთ სად რა უნდა, სად რა არის და როგორ არის. საჭმელები და ისინი. ხო. აჰა. ეს გავაკრათ მაცივარზე. მე რა ჩამომაწინე იმაზე კიდე დავემახსოვრე. არ დაიმახსოვრე, ხო იცი, რაღაც დაგავიწყდება, კაცო. ეს მაცივარზე მივიგიმაგრებ ამას, ლამაზად და კოკო. ეს ცალი იყიდე მარტო? აბა 10 რა თმინდა. რა იცი, რა ხდება? ჩემი თვითონ თქო მაქვს ნაყიდი. როგორ მისივი ხარია? აი, ამ სიას გაგიკრავ აქ უყურე. მაგნიტიც არის. აი ესე. რო არ დაგავიწყდეს. ბიჭკები ხო არ დაუსვა, გენახა. არა, ესე ვიყვები თავიდან და ჩახვალ ბოლომდე რა. დღეში ხო ერთხელ ორჯერ მოსული. არა, ერთხელ ეყოფა, ნიდაიბო მშივრები დამხნენ რომელიმე. მიგასიკვდილებ დარბაზში მერე. გაიგე? გაგების დონეზე გავი. აი აქ არის სალათის ფურცელი, ეს არის. ესეთი ეგედა თვალი სალათის ფურცელი. ბიჭო, ამას მოხსნი ესე თითო-თითოს მოაგლიჯავ, გარეცხავ კარგად, გარეცხავ კარგად. დადებ იქ თევში აქ თავისი და მოაყრი კარგად. ამაზე რო ვაყრი კარგ? ხო, ამაზე. ზევიდან რო დავაყარ თუ უკანა მხრიდან ვაყარი? ზევიდან, ზევიდან. აი ეს ყვავილოვანი კომბოსტო მეგონა ბოდიში გიხდით. ეს ყვავილოვანი კომბოსტო როგორ არის? არა ვიცი პროსტო ისე მიხსნი რაც უნდა მახამდე იახსნა. არა გეუბნები სად არის? ხო, კაი ამაიც საკეთები არა მაქვს და ტოვებ. აი ეს არის კატის საჭმელი, სადაც უნდა ჩაყარო, ის წყალი იმას გადაასხავ, გარეცხავ. იგივეზე წყალია გენაცვალე. ის წყალი გადააქცევ, გარეცხავ და იმას ჩაუსხავ. არ დავიდები.